დილამშვიდობისა დღეს 27 თებერვალია ხუთშაბათი და თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს, მე კი მისი წამყვანი რუსუდან გეჯოწევარ. მომდევნო საათნახევრის განმავლობაში თქვენ არაერთი საინტერესო ინფორმაცია გელოდებათ, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით, ანონსოდნავ მოგვიანებით გაგაცნობთ, ჯერ ერთად ვნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ ვის იხსენიებს 27 თებერვალს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. 27 თებერვალს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს შიომღვიმელს, ღირს მღვდელმონაზონ ილარიონ ქართველს, ყანჩავალს, ღირს ავქსენტის, ღირს მარონის, სირიელ მეუდაბნოეს, წმინდა აბრაამს, კარიელ ეპისკოპოსს, წმინდა მოციქულთა სწორ კირილეს, სლოვენთა მოძღვარს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, განსაკუთრებით კი იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს მოხსენებულ წმინდანთა სახელებს ატარებენ. ასევე ტელევიზია ერთსულოვნების სახელით ვულოცავთ საპატრიარქოს ტახტის მოსაყდრეს, ენეკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ შიოს ანგელოზის დღეს და დღეგრძელობასა და ჯანმრთელობას ვუსურვებთ მას. ცხადია, დღეს მოხსენებულ წმინდანთა ცხოვრებასა და ღვაწლზე ისაუბრებს ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარიც, სულ რამდენიმე წუთში მოძღვარი შემოგვიერთდება სულთმოფენობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით რუხაძე და როგორც უკვე დაგბირდით, ის დღეს მოხსენებულ წმინდანთა ცხოვრებასა და ღვაწლზე ისაუბრებს. თებერვლის ბოლოს კი მსოფლიო იშვიათი დაავადებების დღეს აღნიშნავს. თემაზე უფრო ვრცლად ჩვენ სტუდიაში სასაუბრად მოვიწვიეთ კოალიციის მოძრაობა ცვლილებებისთვის დამფუძნებელი მაია შეშნიაშვილი და ის უფრო ვრცლად ისაუბრებს იმაზე, თუ რა მდგომარეობაა ამ მხრივ საქართველოში და როგორია საზოგადოების ცნობიერება. ჩვენ ასევე საბავშვო მწერლობასაც დაუთმობთ დროს, გამოიცა ახალი წიგნი საბავშვო მწერლის მარიამ ციკლაურისა, რომელსაც ეწოდება უჩვეულო კვირა დღე. წიგნის თავად ავტორი წარადგენს დღეს ჩვენს ეთერში, რომელიც განთიადის სტუმარი იქნება და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება პრაქტიკოსი გეშტალტ თერაპევტი ლიკა წერეთელი. ჩვენ შეძენილი უსუსურობის სინდრომის შესახებ ვისაუბრებთ. ასეთი იქნება 27 თებერვლის დილის განთიადი. ჩვენ ეხლა ამიდის პროგნოზი უნდა ვნახოთ პირდაპირ ეთერში, თუმცა მანამდე მინდა გითხრათ კორონავირუსის შესახებ გაგაცნობთ კორონავირუსთან დაკავშირებით არსებულ ბოლო ინფორმაციებსა და მდგომარეობას. მოგახსენებათ, გუშინ საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, რომლის შესახებაც ჯანდაცვის მინისტრმა საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა. ცნობილია, რომ ვირუსი დაუდგინდა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც შემოვიდა აზერბაიჯანის გავლით ირანიდან. პაციენტი ინფექციურ საავადმყოფოში იმყოფება და როგორც ცნობილია, მისი ცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ცნობილია ასევე ისიც, რომ საქართველოში საჰაერო მიმოსვლასთან ერთად ირანიდან სახმელეთო გზით შემოსვლა 2 კვირით შეიზღუდა. ბოლო მონაცემებით ირანში ახალი ვირუსით 129 ადამიანი დაინფიცირდა, 19 კი გარდაიცვალა. ასევე შეჩერებულია ავიამიმოსვლა ჩინეთთან, თუმცა არ არის შეზღუდვები იტალიასთან, სადაც ბოლო ინფორმაციით 374 ადამიანი დაინფიცირდა, 12 კი გარდაიცვალა. საქართველოში სპეციალისტები მოსახლეობას სიმშვიდისკენ მოუწოდებენ და გასცემენ რეკომენდაციებს, რომ პანიკის გარეშე იმოქმედონ და დაიცვან ისეთი ზოგადი ჰიგიენური ნორმები, როგორიცაა ხელების ხშირი დაბანა, სველი წესით სამუშაო და საცხოვრებელი ადგილების დაალაგება, ოთახის ხშირი განიავება, მასობრივი თავშეყრის ადგილებისაგან თავის შეკავება, ასევე გადაადგილების დროს გამოიყენონ პირბადე. რაც შეეხება სიმპტომებს, თუ გაქვთ შემდეგი სიმპტომები, ხველა, ტემპერატურის მომატება და სუნთქვის გაძნელება და უკანასკნელი 2 კვირის განმავლობაში იმყოფებოდით რომელიმე ქვეყანაში, სადაც კორონავირუსული ინფექცია არის საკმაოდ გავრცელებული, აუცილებელია მიმართოთ ექიმს. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის თქმით, დასახელებულია 4 ინფექციური პროფილის კლინიკა ქვეყანაში. ესენია თბილისის ცენტრალური, ქუთაისის, ბათუმისა და ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოები. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა მსოფლიოში პანდემია განვითარდეს და განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე უკვე გამოცხადებულია განგაშის უმაღლესი დონე.
მსოფლიო მასშტაბით კორონავირუსის 81,264 შემთხვევაა დაფიქსირებული. გარდაცვლილთა რაოდენობა 2770 შეადგენს, გამოჯანმრთელებულია 30,000 პაციენტი. ვირუსი ამ ეტაპზე 45 ქვეყანაშია გავრცელებული. ჩინეთში გარდაცვლილია 2715 ადამიანი. პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს კლინიკური ცდები ვაქცინის შესაქმნელად. მოწინავე ქვეყნები დაავადების გავრცელების კუთხით არის ჩინეთი, სამხრეთ კორეა, იტალია და ირანი. ეს იყო ბოლო მონაცემები კორონავირუსთან დაკავშირებით. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა გაუმკლავდება ამ გამოწვევას და მაქსიმალურად მოხდება მოსახლეობის უსაფრთხოების დაცვა. გისურვებთ სიმშვიდესა და ჯანმრთელობას. ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი და მოძღვართან ერთად აგებრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დილომშვიდობისა ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა და წარმოგიდგენთ განთიადის პირველ სტუმარს, შემოგვიერთდა სულთმოფენობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით რუხაძე. დილომშვიდობისა მამალ დაგლოცოთ და გაგაძლიერეთ. დიდი მადლობა თქვენთან ერთად. გილოცავთ დღეს მოხსენებულ წმინდანთა დღეს და სწორედ მათ 8 წელზე უნდა ვისაუბროთ. დავიწყოთ შიომღვიმელით. რა მნიშვნელობა ჰქონდა ზოგადად 13 ასურელი მამის შემბრძანება საქართველოში მონასტრული ცხოვრების გამტკიცების თვალსაზრისით, დამკვიდრების და გამტკიცების? მე-6 საუკუნის მეორე ნახევარში, როდესაც წმინდა 13 ასურელი მამა მობრძანდება საქართველოში, ურთულესი პერიოდია ჩვენი ქვეყნისათვის, იმიტომ რომ მე-4 საუკუნეში მოქცეული ქართველი ერი წმინდა დედა ნინოს მიერ აი ამ პერიოდისათვის უკვე ან მე-6 საუკუნის მეორე ნახევრისათვის თითქოს მიდრეკილი იყო მონოფიზიტობისაკენ. და ის სწორედ
იმ პერიოდებში, როდესაც ჩვენ სამშობლოს ძალიან უჭირდა, ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი და კაცმოყვარე ღმერთი არ ტოვებდნენ ამ ღვთიუკურთხეულ მიწა-წყალს და მოულოდნեն ისეთ ადამიანებს, რომლებიც განამტკიცებდნენ და მაგალითის ძალა ჰქონდა მათ ცხოვრებას ქართველი ერის სარწმუნოებრივ ცხოვრებაში. აი სწორედ 13 ასილერი მამის წამობრძანება საქართველოში სწორედ ამას ემსახურებოდა, რომ მათ განემტკიცებინათ ქართველი ერი, დაიარსებინათ ის დიდი კერები სულიერებისა, რომლებიც შემდგომ უკვე ქრისტეს ნათელით განაბრწყინებდა და განამტკიცებდა ქართველ ერს. ეხლა საერთოდ მეუდაბნოე ცხოვრება, რომელიც სათავეს იღებს ეგვიპტის უდაბნოდან, ეგვიპტის სანახებიდან, ეს მე-4 საუკუნეში იწყება და სწორედ აი მე-6 საუკუნიდან მამათა შემოსვლის შემდეგ საქართველოშიც ეყრება საფუძველი მონასტრულ ცხოვრებას. თუმცა ისტორიული წყაროდან ვიცით, რომ მანამდეც არსებობდა ასეთი კერები. მაგრამ აი ფართოდ გავრცელება ბერმონაზნული დაყუდებული ცხოვრების სწორედ აი ამ მამათა შემოსვლიდან იწყება. თვითონ იოანე ზედაზნელი და მისი 12 მოწაფე ანტიოქიელები იყვნენ, თქვენ კარგად იცით. ისინი ეროვნებით ქართველები არც ერთი არ იყვნენ და ამ მამებს ძალიან საოცარი ცხოვრება აქვს თვითონ წმინდათა ცხოვრება, განსაკუთრებით ღირს მამა შიო მღვიმელს, რომელიც აი ბავშვობის ასაკიდან იყო გამორჩეული საღვთო მოშურნეობით ახსავსე ადამიანი. როგორც ამას წმინდა ცხოვრება გვაუწყობს, 16 წლიდან ის იწყებს სახარების კითხვას, ფსალმუნთა კითხვას და ასეთი რამ წერია მის ცხოვრებაში, რომ წინგსო ვერ აშორებდნენო მშობლებიო. აი იმდენად უყვარდა კითხვა, რომ დღე და ღამე სულ კითხულობდა. აი წამით ახალგაზრდა ბიჭი. და ისიც გადაწყვიტესო მისმა მშობლებმა, რომ წიგნები დროებით მოეცილებინათ, რაღაც თავისუფალი დრო ქონოდაო მას და ცოტა დაესვენაო და წიგნების ჩამორთმევა დაუპირესო, წარმოიდგინეთ. და მან რა თქმა უნდა ეს სულიერად ცხადია კონფლიქტის გარეშე შეძლო, რომ მშობლებთან დაემტკიცებინა, აეხსნა მათთვის საღვთო მოშურნეობის საჭიროება. და რა თქმა უნდა მისი მშობლებიც ეკლესიურნი იყვნენ და მათ შემდგომ თავის შვილს არ დაუშლიათ. ეს ანუ პირველი ასე ვთქვათ ესეთი გამომდინარე მაგალითი ჩვენთვის რა უნდა გააკეთოს მართლმადიდებლმა ქრისტიანმა, რომ რაღაც სულიერ დონეს მიაღწიოს, ხო, ნაყოფიერი რომ იყოს მისი სულიერი მოღვაწეობა. ეს არის პირველ რიგში წიგნიერება, კითხვა. ანუ თუ ადამიანს შეიძლება რა თქმა უნდა იყოს ის გამორჩეული ასკეტი, შეიძლება თავის ცხოვრების წესით იყოს ის სწორი ქრისტიანი, მაგრამ აუცილებლად საჭიროა ნაკითხობა, ანუ წიგნთან ურთიერთობა, ფართო განათლება, ასე ვთქვათ. და სწორედ ამის მაგალითს გვაძლევს ღირსი მამა შიო მღვიმელი, რომელიც როგორც გითხარით, აი ყრმობის ასაკიდან შეჩეულიყო წიგნს და იმდენად უყვარდა მას უფალი, რომ აი აქედან გამომდინარე ის ცდილობდა, რომ აი სულიერი სრულყოფის მიღწევისათვის მიიჩნევდა, რომ თავარი იყო ჯერ სწორად შესწავლა და გააზრება ქრისტიანობის, სახარებისეული სწავლების. ხომ თუ ახლა ადამიანმა არ იცის რა სწამს, შეიძლება მას მოღვაწეობას და დაუშვათ მთელი სულიერი ღვაწლის წყალში ჩაუვარდეს და ფანატიზმში ჩავარდეს, ხო? უცოდინრობას მოაქვს ფანატიზმი. როცა ადამიანი რაღაცა არ იცის, მე რაღაცას იგონებს ხოლმე. აი ძირშივე რა თქმა უნდა, რომ სწორი მიმართულება მიეცა მას თავისი სულიერი მოღვაწეობისათვის, აი მან დაიწყო ესეთი განსწავლულობით დაწყება ამ ყველაფრის. და აი ამ ასაკიდანვე რა თქმა უნდა ის სულიებაში მტკიცდებოდა და 20 წლის ასაკში როცა იყო ის უკვე მან მონახა წმინდა ღირსი მამა იოანე. შემდგომში უკვე ზედაზნელად წოდებული, რომელიც უკვე მაშინ უდაბნოში მოღვაწეობდა და განთქმული იყო მამა იოანეს სახელი და სწორედ ის მიდის ამ დიდ ადამიანთან, დიდ ასკეტთან და ხდება მისი მოწაფე. ხო, ჯერ ისევ ერის კაცად რჩება. ამის შემდგომ რა თქმა უნდა ეს საოცარი მაგალითი არის, საოცარი ადგილია მისი ცხოვრებიდან, რომ აი როდესაც წირვას ესწრებოდნენ, მშობლებთან ერთად ის წირვას ესწრებოდა, მას უყვარდა ახლოს სახარებასთან დგომა, თავარ დიაკონი კითხულობდა სახარებას, იქ დგებოდა ხოლმე, რომ კარგად მოესმინა სახარება და ის მამასთან ერთად ახლოს დადგა კვლავ და სწორედ ის ადგილი კითხებოდაო სახარებიდან, როდესაც მაცხვარი ბრძანებს, რომ მან არა მოიძულოს მამაითვისი და ცოლითვისი და
დანი და ძმანი და მე სულიცათვის ვერ ხელეწიფების მოწაფეყოფად ჩემდა ეს ლუკა მახარებელის სახარებაშია ეს ადგილი, როდესაც მან ეს მოისმინა აღინთო საღვთო მოშურნეობით და აი გულში ჩაიბეჭდა მან უკვე ბერობის სურვილი. რა თქმა უნდა, ერთადერთი ძე იყო თავის მშობლების, ესეც წარმოიდგინეთ თქვენ რომ აი როგორია ხა მშობლებისთვის ერთადერთი შვილის მონასტერში წასვლა და საკმაოდ ესეთი წარჩინებული ოჯახიდან იყო. აი დღევანდელი წმინდანების სხვათა შორის ეს ცხოვრება ძალიან გაავს ერთმანეთს, მითხა მამა ილარიონ ყანჩაველის სცენებაც არის დღეს და ისიც ასე ვთქვათ დიდგვაროვანი მშობლების შვილი იყო და ღირსი მამას შიომღვიმელის დიდგვაროვანი მშობლების შვილი იყო. ანუ მათ თუმცა მათ ყველაფერი დათმეს იმისთვის რომ ერთთან ახლოს ყოფილიყვნენ. ყველაფერი დათმეს იმისთვის, აი ეს არის სწორედ ნიშანდობლივი რომ ღვთის სიყვარულისათვის იმდენად ღრმა იყო მათში ესეთ სიყვარული ანთება საღვთო მოშურნეობით რომ უფლის გარდა მათ არაფერი ახსოვდათ თითქმის. იმიტომ რომ როგორც წმინდა სახარება ბრძანებს მაცხოვრის სიტყვებია ეს რომ ესე იგი პირველი და უმთავრესი მცნება ეს არის რომ შეიყვარო უფალი შენი ყოვლითა სულითა შენით და ყოვლითა გულითა შენით და ყოვლითა გონებითა შენით და მე მოყვასი ხო ამ პირველი მთავარი ეს არის ღვთის სიყვარული საღვთო სიყვარულით ანთება და სწორედ აი ესეთი სურვილი მან გაუცხადა შემდგომ თავის მშობლებს ამ სახარების ადგილის მოხმობით მან ასე ვთქვათ დაარწმუნა ისინი ამაში, თუმცა მშობლები უარზე იყვნენ თავიდან და ეუბნებოდნენ მას, რომ ჩვენო შვილო აშტაკში ვართო უკვე და მოდი ჩვენ აღვიკვეცებითო. და შემდგომ მთელი ჩვენი ქონება შენ დაგრჩებაო და შენ განკარგესო, ჩვენ მემკვიდრე იყავიო, ცოლი შეირთეო და ჩვენ აღვიკვეცებითო. და რა თქმა უნდა, მან როდესაც ასაკოვანი მშობლები ერთი დედათა მონასტერში, ხოლმე მეორე მამათა მონასტერში აღკვეცა, მიიყვანა და ჩააბარო, შემდგომ ყველაფერი გაყიდა მონებიც გაათავისუფლა. ყველა რა თქმა უნდა და დაბრუნდა, მივიდა ღირსმამა ივანე ზედაზნელთან და შემდგომ აი მისი მეთვალყურეობით დაიწყო მან სულიერი მოღვაწეობა და სწორედ აქედან 20 წლის გასვლის შემდეგ, 20 წლის ასკეტი ბერი იყო ის, სწორედ ამის შემდეგ ღირსმამა ივანეს ეცხადება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და მისი ლოცვა კურთხევით ის მოემგზავრება უკვე ჩვენ სამშობლოში 12 რჩეულ მოწაფესთან ერთად და მათ შორის არის ღირსი მამა შიოცი. და აქედან იწყება საქართველოში ქრისტიანული ცხოვრების ახალი ეტაპი. აქედან იწყება, რა თქმა უნდა, უდიდესი ესეთი, როგორ ვთქვა, ეტაპი კი არა, რაღაც ესეთი სულიერი გამოცოცხლების ხანა საქართველოში. მათი შემოსვლის შემდეგ. თქვენ იცით, რომ თავიდან ისინი ერთად მოღვაწეობდნენ, შემდგომ მათ უკვე სხვადასხვა ადგილი არჩეს სამოღვაწეო და ღირსი მამაშიო, რომელიც იყო აი დაყუდებული ცხოვრების, ასე ვთქვათ, სურველი და საღვთოშურით ანთებული აი სწორედ ის მკვიდრდება სარკინეთის თებთან ახლოს, სადაც მაშინო გაუვალი ადგილები იყო და სხვადასხვა ისეთი არ იყო იქ სულიერი ცხოვრება, მოკლედ გაუდაბურებული ადგილი მან აქცია ოაზისად შემდგომში. და ყველამ, რა თქმა უნდა, 13 ასრილო მამამ შეძლო ამის გაკეთება, რომ საღვთო მოშურნეობით ანთებულებმა დაიწყეს ასკეტური მოღვაწეობა და თავიანთი პირადი მაგალითით შეძლეს მრავალი ადამიანის მათთან ახლოს დაახლოვება. როდესაც ჩავდივართ ჩვენ შემდგომის მონასტერში, ყოველ ჯერზე გვეუფლება იმის განცდა, თუ რამხელა სულიერება სჭირდება ადამიანის იმისთვის, რომ ასეთი ასკეტური ცხოვრება დაიწყოს და მთელი ცხოვრება მიუძღვნას ღმერთს. დიახ, საოცარია მართლაც, აი თქვენიც ღვიმელი რატო ეწოდება, მას ის ღვიმეში დაყუდებაში იყო, ბოლო წლები მან ფაქტურად გაატარა, წელში მოხილმა ღვიმიდან არ გამოდიოდა. და აი ნუ ამასაც რა თქმა უნდა, ხან დღევანდელი გადასახედიდან, დღევანდელი ჩვენი ესეთი სუსტი ქრისტიანობიდან, ხომ აი ცოტა რაღაც ისე ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი რეალურად მოხდა, ჩვენ ვიცით და შეუძლებელი ღვთისათვის არაფერია, თუ ადამიანი მონდომებულია, თუ ადამიანს ამოძრავებს ის, რომ აი უყვარდეს ღმერთი მთელი გულით და არა მარტო დაუშვათ, ესე იგი ცდილობდეს იმას, რომ თვითონ წავიდეს სულიერად წინ, აი სხვებისთვისაც ის მაგალითად იქცევა თავისი პირადი ცხოვრების ეს, რომელიც არის ყველა ქადაგებაზე კარგი. აი, ყველაზე დიდი ქადაგება ეს არის ადამიანის პირადი ცხოვრება, პირადი ცხოვრების წესი და რა თქმა უნდა, ცხადია, რომ ის ღვთისმსულიერი დიაპაზონი, რომელიც ადამიანს უნდა კონდეს სხვა ადამიანთან დასამოწურედ, ხო? აი სწორედ ასეთები იყვნენ ეს დიდი მამები და ასეთი იყო ღირსი მამა შიომღვიმელი, რომელიც მთელი ცხოვრებაც იყო ფაქტიურად შეწირვა ღვთისადმი. ანუ ჩვენთვის წმინდანთა ცხოვრებიდან მოწამეები, რომლებიც უკვე დგებოდნენ არჩევანის წინაშე, რომ მათ
ან უნდა უარეყოთ მათ ცხოვრენ სიკვდილით დაშინეს, ის ჩვენ სიკვდილს. ხომ ასეა? ასკეტი მამების მთელი ცხოვრება იყო ასეთი მოწამეობა, ყოველი წუთი, ყოველი წამი. იმიტომ რომ ეს ბრძოლის გარეშე არ ხდებოდა თქვენ კარგად იცით, რომ ესეთი სასტიკლსურიელ ბრძოლას უცხადებდა მათ ბოროტი ძალა. როდესაც მარტო მყოფ ადამიანს, როდესაც ადამიანი მარტოაო, აი წმინდა მამები ამბობენ ასეთ რამს, როდესაც ადამიანი მარტოაო, მარტო რჩებაო, მას ესხმიან თავს ყველაზე მეტად ბოროტი ძალები, იმიტომ როდესაც სხვა ადამიანებთან ერთად არისო, მაშინ უფრო ეშინიათო და როცა ადამიანი მარტოა, ხო მაშინ ესხმის თავს მოწყინების სული, მაშინ ესხმის თავს დაუშვათ ისეთი როგორ ვთქვა, აი სასოწარკვეთის სული, რომელიც აგონებს ადამიანს, რომ აი შენ აქ რა გინდა და შენ რატომ წამოხვედი ერიდან და ასე შემდეგ და სხვა ბრძოლებიც რა თქმა უნდა, ეს იქნება ხორციელი ბრძოლა თუ რაც, მაგრამ საღვთო მოშურნეობით ანთებული ადამიანი კიდევ ვიმეორებ თუ მას აქვს ეს სულიერი მარაგი აღებული და მას მეტი არაფერი აინტერესებს. და გამომდინარეა მისი ცხოვრება ღვთიდან, ღმერთიდან. ასეთი ადამიანი რა თქმა უნდა დამარცხებს ბოროტ ძალას და რა თქმა უნდა ამ ბრძოლაშიც გამოცდილებას იძენს, ხო? და სხვასაც შეუძლია გადასცეს გამოცდილება და ჩვენთვის იქცევა უდიდეს მაგალითად. დიახ, რა თქმა უნდა, სხვასაც გადასცემს იმის გამოცდილებას თუ როგორ და რა საშუალებებით შეიძლება დაამარცხო ესა თუ ის ნება, ესა თუ ის დაუშვათ ეს შემოტევა არასულიერი, ხო? ეს ჩვენ ახლა ამას ვკითხულობთ, მაგრამ ისინი პირადი შეხება ქონდათ მათ ამათთან და ამიტომ დაგვიტოვეს ძალიან დიდარი სულიერი გამოცდილება. თუნდაც მათი ცხოვრება რომ წავიკითხოთ, თხზულებები დაგვიტოვეს ეს საოცარი. რომ გაეცნო ადამიანის ასე დიდი წმინდანების ცხოვრებას, ხომ ეს უკვე შენში კვალს ტოვებს. ამიტომ რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვკითხულობდეთ წმინდანთა ცხოვრებას და ეს წიგნი სამაგიდო წიგნად უნდა გქონდეს ჩვენ ოჯახებში, რომ აი ყოველ დღეს წავიკითხოთ იმ წმინდანის ცხოვრება, რომლის ხსენებაც არის იმ დღეს, რომ ამით ჩვენში შემოვიდეს ნათელი ქრისტესი და ჩვენ გავძიეთ, აი დიდი მარხვის წინ ხდება ეს ყველაფერი, დიდი მარხვის წინ ყველიერის ხუთშაბათს ხდება ამ დიდი ღირსი მამის ხსენება, დაწესებულია დედა ეკლესიის მიერ. კიდევ ერთხელ გვახსენებს ამე ჩვენ დედა ეკლესია, რომ აი ესეთი ასპარეზი გველოდება ჩვენ წინ სულიერების, ლოცვის, ასე ვთქვათ, საკუთარ თავთან შეჭიდების და აი ესეთი მაგალითები, რომლებიც წინ გვაქვს ჩვენ აი დღევანდელი დღის წმინდანები დაუშვათ და ის წმინდანები, რომლებიც ჩვენ ყოველთვის გვაძლიერებენ ამ ბრძოლაში, აუცილებელია რომ ჩვენ ვიცნობდეთ ამ ადამიანებს, ვიცნობდეთ ახლოს მათ ცხოვრებას და რაღაც ზომით ჩვენს მოგვინდეს რომ მათ მიუბაძოთ. და ესეთი ადამიანები ეკლესიის ისტორიაში და ადამიანთა პრინციპში ჩვენს წარსულში პერიოდულად ჩდებოდნენ ჩვენთან ნუგეშად. მიუხედავად იმისა, რომ პირველ საუკუნეში იქადაგეს ქრისტიანობა, იყო შემდეგ მისი გამტკიცების რამდენიმე ეტაპი. შემდეგ წმინდანინო ასურელი მამები და ჩვენ უნდა მოვიდეთ, ბევრი არ მინდა ვინმე გამომრჩეს, თუმცა აუცილებლად უნდა ვახსენოთ წმინდა ილარიონ ქართველის ახალი, რომლის ხსენებასაც ასევე რომელსაც დღეს იხსენებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, უდიდესი ღვაწლი აქვს მასაც ასევე ქართველი ერის წინაშე. საოცარი ცხოვრება. და ისიც ასევე შემღუმელის მსგავსად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან პატარა ასაკში შეუდგა ქრისტეს. ძალიან პატარა შეუდგა ქრისტეს, მასაც ხონდა ესეთი დაყუდების სურვით იყო ანთებული. აი მეუდაბნოე დაყუდებული მამის, ასე ვთქვათ, სული იყო მასში, როგორც ღირს მამას შემღუმელში. ამით ისინი მსგავსნი არიან, თუმცა სხვა პერიოდში მოუწევთ თქვენ კარგო მამა ილარიონი მე-18 საუკუნის მიწურულს დაიბადა და სიყრმიდანვე ისიც იზრდებოდა აი საკუთარი ბიძის დაყუდებაში მცხოვრები ბერდიაკონის მეთვალყურეობის ქვეშ. და შემდგომ ასეთი რაღაცა არის, რომ აი სასწავლებლად რო გაიხსნა თბილისში სასულიერო სემინარია, სასულიერო სასწავლებელი, თვითონ ყრმამ გადაწყვიტა წასულიყო. და გზად ნიქოზის ეპისკოპოსო შეუარაო და ნიქოზის ეპისკოპოსმა ის დამოძღვრა და უთხრა, შვილო, შენ იმდენ რამე გისწავლია უდაბნოშიო, რომ იქ რაღა უნდა ისწავლო, მით დაბრუნდი შენ და სადაც იყავი გააგრძელე მოღვაწეობაო, იმდენად მოეწონა მისი, ასე ვთქვათ, სულიერი მარაგი, რაც მან, ასე ვთქვათ, თავის ცოდნით გამოხატა. რა თქმა უნდა, კითხვა-პასუხი იქნებოდა და გამოკითხავდა, გაესაუბრებოდნენ ერთმანეთს და რა თქმა უნდა, ხა ვისაც აქვს ჭრეტის უნარი, ის ხვდება მის წინაშე ვინ არის. და უკვე დაბრუნებული სამშობლოში თავის კუთხეში დაბრუნებული ეს დიდი მამა უკვე შემდეგ უახლოვდება ეს სამეფო კარს, ეს ბოლო იმერეთის ბოლო მეფე სოლომონ მეორე, როგორ ისეთი ცრემლიანი ცხოვრება ჰქონდა მას და მას მეფე წუთითაც არ მიუტოვებია, სანამ ის ცოცხალი იყო. ტრაპეზონში გაყვა, წარმოვიდგინეთ თქვენ და ეს სამეფო კარის მოძღვარი გახდა ის. მამა იესე იყო, სანამ დაერქმეოდა.
ილარიონი ბერობის სახელია მისი და აი მამა იესე სულთან ახლდა სამეფო ოჯახს, შემდგომ დედოფალსაც როდესაც დედოფალი წმინდა სოლომონ მეორეც აღესრულა მასთან დედოფალ მარიამთან ჩაბრძანდა ის მოსკოვში და იქაც რა თქმა უნდა მოძღვრავდა იქაურ დიდებულებს, რომლებიც მაშინ იყვნენ ასე ვთქვათ საპატიო ტყვეობაში. იმიტომ რომ იცით რომ 1801 წელს რუსეთის იმპერიამ საქართველო დაიპყრო და აქედან რა თქმა უნდა მორიგი ურთულესი ეტაპი იწყება საქართველოს ისტორიაში. თუ მაშინაც ეს ერთი რთული ეტაპი იყო, გადასალახი, როდესაც 13 ასირელი მამა შეობრძანდა საქართველოში, აი ახლაც დღის წესრიგში იქ და ქართველი ერის არათუ სულიერ ფიზიკური ყოფნა არ ყოფნის საკითხი დადგა, იმიტომ რომ რუსეთის იმპერიის დროს თქვენ კარგად იცით რომ არა მარტო სახელმწიფო დამოუკიდებლობა გააუქმა რუსეთმა, არამედ ეკლესიურათაც ჩამოგვართვა ჩვენ რა თქმა უნდა ყველა კანონიკის უხეში დარღვევით ჩამოგვართვა ავტოკეფალია, რომელიც მოგვიანებით აღდგა, მაგრამ ამისთვის ძალიან დიდი დრო დაჭირდათ ჩვენს წინაპრებს, იმ დიდ მოღვაწეებს, საზოგადო მოღვაწეებს, სასულიერო პირებს, რომ ყველასთვის განეცხადებინათ სიმართლე და განეცხადებინათ ამ ისტორიული სამართლიანობის აღდგენის შესახებ. უდიდესი შრომის და ღვაწლის შედეგი. და ესე და ამდენჯერმე ეს ადამიანი იყო ათონზე წასული, როდესაც მან ეს სასახლის კარის ფუფუნება ერაიტანტო სულით იყო ის ასე ვთქვათ მარტო ყოფნის სულით ანთებული, ის ათონის მთაზე მიბრძანდება, მოღვაწეობს ივერონში, დიონისეს მონასტერში, სხვა მონასტრებში მოღვაწეობს და უდიდესი ღვაწლი დაასდომა ქართულად წიგნების თარგმნაში უდიდესი ღვაწლი აქვს ამ ადამიანს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შრომა აქვს იქ მიზღვნილი და ის იმდენად თავმდაბალი იყო, რომ უბრალოდ ესეთი მღვდელი იყო, სამეფო კარის მღვდელი იყო და რომ ჩავიდა ის იქ არ გაასწრო მან თავი როგორც სამეფო კარის მღვდელმა, როგორც უბრალობერი ისე ჩავიდა და ბერად რო აღკვეცეს და დაარქვეს სახელი ილარიონი, ახალი შესამოსელიც არ ჩაეცვა, უთხრა თხოვა მათ რომ ის ძველი დაკონკილი სამოსელი ჩამოწითო და ერთ-ერთმა არქიმანდრიტა შემდგომ ის იცნო. და რა თქმა უნდა, ყველას უთხოვეს მეფის მოძღვარიაო, სამეფო კარის მოძღვარიაო და რა თქმა უნდა აქაც განდიდებას რომ გაქცეო და ისევ გადადის დაყუდებაში და ისევ ირჩევს ისეთ უდაბურ ადგილს, რომელიც ამ საერთო კრებულიდან მოცილებულია. ასევე ესეთი ეპიზოდიც არის მის ცხოვრებაში, რომ როდესაც ეს 1822 წელს ძალიან ძიმე პერიოდია ეს საბერძნეთის ისტორიაში თურქობის ბატონობის პერიოდი, სულთან რობუდ-ფაშა მოადგა ათონს და მოითხოვა ყველა მონასტრის წინამძღვისგან რომ ხლებოდნენ მას და აი ეროვნებით ქართველი ხო? ეროვნებით წარმოშობით კი, წარმოშობით აფხაზეთიდან იყო თვითონ. და როდესაც ეახლა წინამძღვის მაგივრად წმინდა ილარიონი ორ ბერთან ერთად, მან პირდაპირ ამხილა. როდესაც გაიგო ამ ფაშას წარმომავლობა, უთხრა რომ აი ესეთი ქრისტიანი ხარ, დაბადებიდან და ქრისტიანებს რატო დევნიო? ესე წიაღფოსოთ ქრისტიანებს წიაღში დაიბადეო და ქრისტიანებს დევნელი ხარო. შემდგომ მაჰმადიანური სარწმუნოების ამაოება და მისი ასე ვთქვათ, ესე იგი ცრუ სწავლების შესახებ პირდაპირ ამხილა ის და ასეთ სიკვდილს ეძებდა, წარმოვიდგინეთ თქვენ. აი მოწამეობრივი შური. მიუსაჯეს მას სიკვდილით დასჯა, ხო? მიუსაჯეს, მაგრამ შემდგომ შეიცვალა განაჩენი, იმიტომ რომ აი ესეთ შერცხვათო მათ თუ ერთი ქართველი ვნახეთო და ისიც რომ მოუკლათო რა სიტყვის ჩვენზეო და ამ გამით გაანთავისუფლეს რომ ის ეძებდა სიკვდილს, შემდეგ 6 თვე თესალონიკში პრობილი ქრისტიანების მსახურება იდო თავს. 6 თვე ის ემსახურებოდა საპატიმროში ქრისტიანებს. შემდეგ ისე მონასტერში დაბრუნდა. და უკვე მან აი აქ დაამთავრა თავისი მრავალტანჯული სიცოცხლე. მუდმივად ევედრებოდა ღმერთს, რომ აი წუხდაო იმის გამო, რომ მოწამებრივი სიკვდილის ღირსი ვერ შეიქნა ის. როდესაც ასაკში იყო და მძიმედ დასნეულდა, ამაზეც მადლობდა უფალს, რომ თუ კი მოწამების ღირსი მე არ გავხდიო და მძიმესნეულება მომინა ღმერთმა, ეს ღმერთს ყარები ვარო, იმიტომ რომ ამ სნეულებით გამწმინდავს და ისე გამიყვანს. აი ესეთი როგორ თქვა, ჩვენ ახლა ეს კორონავირუსზე დაიწყო თქვენ საუბარი და რაღაც ესეთი შიშია საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, ახლა უნდა გაუფრთხილდეთ თავს, ეს აუცილებელია, მაგრამ ახლა ეს პანიკური შიში რო რაღაც რა მოგვივა და რაღაც ჩემი აზრით ცოტა უადგილოა, იმიტომ რომ აი ეს მაგალითებიც ძალიან დიდი მაგალითები გვაქვს სნეულებას, ჩვენ არ უნდა შევუშინდეთ, ეს ღვთის დაშვებით ხდება ყველაფერი, თუმცა რასაკვირველია, ესეც რა, ცოდვების საზღაურია, ხომ ყველაფერი. კაცობრიობა, როდესაც შესწოდავს და რაღაც გონს ვერ მოდის, უფალი რაღაც წეპლას იყენებს, ხომ? აი ესეთი სულიერ წეპლას, ასე ვთქვათ, ადამიანების გონებაზე მოსაყვანად და აი ეს ვირუსები, ეს რაღაცეები, ეს რა თქმა უნდა, ეს არის
ღვთის დაშვებით, მაგრამ როდესაც ადამიანი სულიერებაშია და რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ თავს უნდა გავუფრთხილდეთ. მე არ ვიძახი რაღაც ეს ფანატიკურად. თუმცა ღვთისიმედი ალბათ არ უნდა დავკარგოთ. მაგრამ ეხლა როგორ მორწმუნე ადამიანს თუ ღვთისიმედი არ ექნა და ღვთის სასვებით არ განიმსჭვალა, ხო? იქ ნებისმიერი ვირუსი დამარცხებადია და სნეულებაც არ არის თავისთავად რაღაც ტრაგედია. ტრაგედია ადამიანის უგულობა და უსულობა და უსიყვარულობა. აი უსიყვარულობის სცენი რო გვაქვს ჩვენ დღეს შეპრობილებ უმრავლეს ადამიანებს, ხო? აი ეს არის ყველა და უპასუხისმგებლობის და უსიყვარულობის და ამაზე არ ვდარდობ, ჩავთ ფიზიკურზე უფრო ვფიქრობთ, აი მატერიალურზე უფრო ვფიქრობ და ამიტომ რა თქმა უნდა ცხადე რომ შიში აქედან მოდის ამ ყველაფრის. აი უსულობიდან და უგულობიდან ადამიანი გაუხეშდა ხო და დაკარგა მან თავის ცხოვრებაში ღმერთი უკვე შეეშინდა. მარტო დარჩა და იმით. ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს ვირუსი ვერაფერს ვერ დაგვაკლებს და ღვთისიმედი. მერტმა გაგვაძლიეროს და ღვთისიმედიც გვაქვს. მოგვცეს ძალა სულიერი და ფიზიკური იმისთვის რომ აი ყველანაირი სნეულება, ფიზიკური იქნებას თუ სულიერი ისევ და ისევ ჩვენი წმენი და ღვთისადმი სწორი დამოკიდებულებით დავამორცხოთ. დიდი მადლობა. მადლობა მამო ესეც საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ 9:00-იანი ლოცვა მოგვიახლოვდა და ამიტომ და დაგემშვიდობა. ჩვენს ტელემოყრობას კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ სულთმოფენობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით რუხაძე. 9:00-იანი ლოცვის შემდეგ კი მომდევნო სტუმრითა თემით დაგიბრუნდებით, არ გადაერთოთ. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქ თნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს,
სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმაგლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დილომშვიდობისა ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა და ჩვენმა ტელემაყურებელმა უკვე კარგად იცის, რომ ყოველ ხუთშაბათ საღამოს 8 ნახევარზე ჩვენს ეთერში გადის გადაცემა პასუხობს მოძღვარი. მისი წამყვანი მამამ გურამ გალობიშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და თავად გვეტყვის თუ ვინ იქნება მისი სტუმარი და რა თემაზე შეაჩერებს ის თქვენს ყურადღებას. მამა გურამ დილომშვიდობისა. მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათ საღამოს 8 ნახევარზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება ნარიღალზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის ხმდამსახური დეკანოზი ზაქარია მარგალიტაძე. გელოდებით, დაგვიკავშირდით ნომერზე 2301515 და გადაცემის მსვლელობის დროს მოგწერეთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. დიდი მადლობა მამა გურამ, ჩვენ წარმატებულ ეთერს გისურვებთ და რაც შეეხება ჩვენს გადაცემას შემოგვიერთდა განთიადის მომდევნო სტუმარი, საბავშვო მწერალი მარიამ ციკლაური. დილომშვიდობისა ქალბატონო მარიამ. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. მადლობა თქვენ, რომ გვითმობთ ხოლმე ყოველთვის ეთერს და რაღაც სიახლეებს ეხმაურებით და მნიშვნელოვან თარიღებს. თქვენ ისეთი სიახლით ხართ დღეს მობრძანებული, რომ წარმოუდგენელი ამას ადამიანი არ გამოეხმაუროს. ეს არის ახალი წიგნი თქვენს მიერ გამოცემული, რომელსაც ქვია უჩვეულო კვირადღე. ეს ახალი წიგნი, რომელთაც პირველი ტელეწარდგენაა, სხვათა შორის, ესე იგი აქ და მადლობა ამისათვის, უჩვეულო კვირადღე, წიგნი, რომელიც ქართულ საბავშვო ლიტერატურაში იმით არის გამორჩეული, რომ ეს არის ბილინგვა, ორენოვანი წიგნი, პროზა, ჩემთვის ესეც სიახლეა, ძირითადად მე მიცნობენ როგორც საბავშვო ლექსების ავტორს და ჩემი კრებულებიც არაერთი კრებული ყოველთვის საბავშვო ლექსებით წავსდგები ხოლმე მკითხვებს. ეხლა კი პროზა, ამჯერად პროზა, ეს წიგნი ორენოვანია მოგახსენეთ, ქართულ და ინგლისურ ენაზე არის, ახლავს ბევრი აქტივობა, ამით არის კიდევ გამორჩეული ლექსიკონები და სახატავი გვერდებიც წიგნში, ისე რომ ცოტა უცნაურია და განსხვავებული არის ესეთი ტრადიციული წიგნისაგან. ამ სიახლეების თქვენთვის წარდგენის საშუალება და გამოცემის საშუალება მომცა გამომცემლობა ბაკმა. წელს მინდა მათ საიუბილეო წელი აქვს 20 წლის სრულდება გამომცემლობა ბაკმი, არაერთი
ძალიან კარგი გამოცემის ავტორი და შემსრულებელი, გამომცემელი, ასე ვთქვათ და მინდა რომ მათ მიულოცო ეს საბიბლიო თარიღი და საინტერესო წელი უსურვო. ვუერთდებით თქვენს მიულოცვას. ილუსტრაციებიც ძალიან საინტერესო და ლამაზია ამ წიგნში. ამის გარეშე არც ერთი საბავშვო წიგნი ილუსტრაციების გარეშე არ არსებობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე არანაკლები თანაბარი ავტორია ზოგჯერ მხატვარი ტექსტის ავტორთან ერთად წიგნისა. გეთანხმებით მით უმეტეს იმასაკში, როდესაც ბავშვი თვითონ ვერ კითხულობს ამას. ეს წიგნი უჩვეულო კვირადღე თქვენთვის დახატა და ბავშვებისათვის ილუსტრაციები გაამზადა იულია ნიკოგოსოვა, ახალგაზრდა მხატვარმა, მასაც მინდა რომ მისთვის ეს წარმატებული დებიუტი იყოს და ბევრი კარგი წიგნის მხატვარ ილუსტრატორი გახდეს მომავალშიც. გარდა ამისა, ამ წიგნს აი ბილინგვა ვახსენე და ინგლისური ტექსტი აქვს ძალიან კარგი მთარგმნელი სარაჩეულებრივი მანანა მათიაშვილის მიერ შესრულებული და მე იმით ვარ, ასე ვთქვათ, ბედნიერი რომ აი რამდენიმე ავტორის სიხარული ერთდება და იკრავს რაღაცნაირად თაიგულივით ამ წიგნში. და საბოლოოდ ეს ბავშვების სიხარულით თარგმნელის მეთმაცნას რო ასე იყოს. თარგმნელის მანანა მათიაშვილის, ინგლისური რედაქტორი, ქართველი რედაქტორი, ყველაფერი რაღაცა ეს აქტივობებზე დაგვეხმარა ძალიან თამარ ჯაყელი, მადლობა მინდა მას გადაუხადო ამისთვის და ერთი სიტყვით ბევრი ადამიანის შრომა მოიყარა ერთად თავი და ვნახოთ. მე მგონი რომ ბავშვებს მოეწონებათ და მე მგონი რომ მშობლებს უკვე მოგვეწონა. ხო? შესაბამისად ბავშვებსაც მოეწონებათ. ქალბატონო მარიამ, რატომ ორ ენაზე? რამე მიზანი ხომ არ აქვს ამას? იცით რა არის საზოგადოდ ქართველ ავტორებს და ქართულ საბავშვო წიგნს ძალიან გვაკლია აი ინტეგრირება იმ სფეროს, იმ გარემოსთან, რა ვიცი, სფეროსთან თუ რასაც გნებავთ ის დავარქვათ. რაც საზოგადოდ საბავშვო წიგნს უნდა ჰქონდეს, ეს არის არა მხოლოდ ქართველი ბავშვებისთვის, რაღაცა ვიყურებით იქით ევროპისკენაც ძალიან გვინდა და გული გვწყდება იმაზე, რომ არ ითარგმნება სათანადოდ როგორ არ ითარგმნება ბევრი ქართული საბავშვო წიგნი, ამის პრობლემებით დგას ეხლა და ეხლა რაღაცა პირველი ასე ვთქვათ, ცდებია, ამისი რაღაც ნაბიჯებია, ზოგი წარმატებული, ზოგი შეიძლება გულდაწყვეტილიც რჩება, რომ მისი წიგნები უთარგმნელი არის და ვერ ჩავეწერეთ აი ამ თუნდაც ფრანკფურტის ამზადისი რო იყო ის არაჩვეულებრივი რაღაცა დიდი შრომა გაიწია ქართველების მხრიდან და ყველას მადლობა, მაგრამ საბავშვო წიგნი მაინც გვერდით დარჩა და ასე რომ და გარდა ამისა ინგლისური ენა, როგორც რა თქმა უნდა, ესეთი საერთაშორისო ყველაზე მეტად ესეთი გავრცელებული ენა რომელიც ალბათ ვფიქრობთ რაღაცა ისეთი ხრიკივით, ინტერესაც გაზრდის ალბათ მყიდველის მხრიდან, იმიტომ რომ ინგლისურ ენაზე შეულიათ, მანდ ლექსიკონებია და აქტივობებიც ორენოვანია, ის მარტო ტექსტი არ არის, ორენოვანი. აქტივობები, რომელიც ძალიან ბევრნაირ სავარჯიშოს და ბევრნაირ ისეთი გონების სავარჯიშო, ბევრი რაღაცა ესეთი პუნქტია და გათვლილი ყველაფერი ისეთ პედაგოგიკის და ყველა იმისი მოთხოვნის მეთოდიკების გათვალისწინებით. გონების სავარჯიშოც ძალიან კარგი და სასიამოვნო, იმიტომ რომ ერთია, როდესაც კითხულობ ისტორიას, რომელიც კარგად გამახსოვრდება და რაღაც ზეგავლენას ახდენს შემდგომ ცხოვრებაზე, თუმცა მეორე, როდესაც ამ სიამოვნების პარალელურად კიდევ გონებას სავარჯიშებს გამიმართულებით. ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონი რომ ჩვენი პატარები ამ ბოლო გვერდებზე, სადაც ეს აქტივობებია, რამდენიმე აქტივობაა და განთავსებული, მალე რაღაც მანდ ბევრ საინტერესოს აღმოაჩენენ თავისთვის და მე მგონი რომ თავის პატარა ხელებით ჩახატავენ. კი, არის სახატავიც, არის ჩასაწერიც, წიგნი 6+-ი ასაკზეა გათვლილი 6-დან ზევით და რა ვიცი, სააზროვნო სალაპარაკო თვითონ ამბავი ხდება ქალაქში, ესეთი урბანული გარემოა, იცნობთ თბილისს, თავისი ძალიან ბევრი შეშლილი რაღაცა ტრანსპორტის მოძრაობით, ქუჩაში ხეების ნაკლებობით, რაღაც ეს ორი პატარა ციყვი, ეს მთავარი ორი არსება გამოიყარებიან, ორ ციყვზე და ორ ბავშვზეც, რომლებიც ქალაქში მოხვდებიან, ეს ციყვები უფრო სწორად მოხვდებიან პირველად და ძალიან მოულოდნელია მათთვის ის გარემო ზოოპარკის მშვიდ წყნარ გარემოსთან შედარებით, რაც მანდ ხდება და
აი აქედან არის ნუ დაიკარგებიან ერთი სიტყვით ქალაქში და მე თავიანთი მეგობრები ელენე და სანდრო აი ამ პერსონაჟები მთავარი გმირები ამ ამბის როგორ უშველიან ბებო როგორ დაეხმარება და მოკლედ ერთი სიტყვით არ მოყვები მაგრამ ნუ საინტერესო ამბავი ხდება უკვე ძალიან საინტერესო ინგლისური ტექსტის რედაქტორმა ჰედინა ჰუკმა ძალიან გთხოვა რომ ეს პერსონაჟებიო ასე ამ მარტო ამ ტექსტით არ გააჩერდო აუცილებლად ამ ციყვებზე გააგრძელეთ სხვა ამბებიო და ნუ ნახოთ ახლა იქ მომავალი ჯერ ამას მივხედოთ და მე მომავალიც გვიჩვენებს რაც შეეხება ამ წიგნს როდის შეეძლება უკვე მკითხველს რომ იცით რა იმ ლამის დღეიდან უკვე შეიძლება წიგნის მაღაზიაშიც მოკითხვა მაგრამ ძირითადად მაინც გამომცემლობებში ჩვენ ველოდებით დაგეგმილი გვაქვს დიდი პრეზენტაცია წარდგენა ძალიან მხიარული ზეიმი გვაქვს ჩაფიქრებული თუ ამ ჯანმრთელობის პრობლემებმა რომელიც რაღაცა მსოფლიო ისე რაღაცნაირად აგვანერვიულეს და ვნახოთ როგორ იქნება და თავშეყრის გუშინ იყო რაღაცა რეკომენდაცია იმაზე რომ მოერიდეთო დიდი თავშეყრის ადგილებს და ვნახოთ თუ იქნა ესეთი მშვიდობა ჩვენ მარტის ბოლოს მოგიწევთ დიდ წარდგენაზე ნუ თუ რაღაცას გადავდებთ იმასაც გაგაკეპინებთ მაგრამ მარტის ბოლოს იგეგმება ამ წიგნის ოფიციალური წარდგენა. ნამდვილად. ჩვენი მეტი გვაქვს რომ მარტის ბოლომდე ეს ვირუსის ისტერიკა ჩაივლის და მშვიდობა იქნება და აუცილებლად მოვალთ ამ წიგნის წარდგენაზე. აუცილებლად გამახარებთ კიდეც. ქალბატონ მარიამ, დღეს ასევე არის ცნობილი ქართული საბავშვო მწერლის მაყვალა მრევლიშვილის დაბადების დღე და არ შეიძლება რომ ჩვენ ამ დღეს არ გამოვეხმაუროთ. რა თქმა უნდა, მე წამოვიღე ესეთი უბის წიგნაკი, ეს არის ესეთი სერია იყო ლიტერატურის მუზეუმს საგამომცემლო სერია ჰქონდა უბის წიგნაკები, ბევრი მწერლის უბის წიგნაკი გამოიცა და მე მაქვს აი მაყვალა მრევლიშვილის უბის წიგნაკი და წიგნი მაყვალა მრევლიშვილზეც, რომელიც როცა ის 60 წლის შესრულდა, გამოიცა გამომცემლობა ნაკადულში და ყველაფერი ვერა, მაგრამ თითქმის ყველაფერი რაც დაწერილი იყო მასზე. წერილები, რეცენზიები, აი ერთ კრებულად მოუყარეს ხო თავი და ეს უბის წიგნაკი კი ძალიან მიყვარს. საერთოდ მაყვალა მრევლიშვილი, რომლის დაბადების დღეს არის 111 წელი შესრულდა მისი დაბადებიდან, იმდენად გამორჩეული, იმდენად რაღაცა მოვლენაა ქართულ საბავშვო ლიტერატურაში, რომ ჩემთვის ახლა ძალიან დიდი პატივია, რომ მე შემიძლია ესეთელი მაყურებლებს მივმართო, მიულოცო ეს დღე, შევახსენო კიდევ ერთხელ ეს დაბადების თარიღი და მისი არსებობა. მან ისეთი პოეზია შეუქმნა ქართველ ბავშვებს, ისეთი სიხარული, ისეთი მადლი, რომ ამას რა ვიცი, საუკუნეები ალბათ არაფერი არ მოაკლდება თუ მეტად არ გაბრწყინდება ჩვენი პატარა ბავშვების, ასე ვთქვათ, გონების და ნიჭის და სიხარულის მადლთან ერთად. ეს პოეზია არის სრულიად რაღაცა გამორჩეული მოვლენა, რა თქმა უნდა, მას თავისი საფუძვლები აქვს და ფოლკლორსაც ვახსენებთ, აქ ხალხური პოეზიასაც, ვაჟა-ფშაველას, შიომღვიმელს და ასე შემდეგ და ასე აკაკი წერეთელს, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მაინც რაღაცა ჩემთვის პირადად არა მხოლოდ ჩემთვის მთელი საქართველოსთვის არის აი მაგალითი იმისა, როგორი უნდა იყოს ქართველი საბავშვო პოეტი. აი როგორი ტექსტები შეიძლება ბავშვებისათვის. გამორჩეულად საყვარელი პოეტი. ძალიან. მე მაგალითად მის ლექსზე შექმნილი სიმღერით ცესაწყალი კურდღელით მაძინებდნენ ჩემი მშობლები და იგივეს ვიმეორებ. აი ის არის ერთ-ერთი იმ სამი ავტორიდან, საბავშვო ავტორიდან, რომელიც დაჯილდოვდა უმაღლესი ლიტერატურული ჯილდოთი საქართველოში რუსთაველის პრემიით. რეზო ინანიშვილთან და არჩილ სულაკაურთან ერთად მაყვალა მრევლიშვილიც არის ერთ-ერთი აი იმ სამი საბავშვო ავტორიდან, რომელთა ღვაწლი, ესე ვთქვათ, და ლიტერატურული მემკვიდრეობა ამ უმაღლესი ჯილდოთი აღინიშნა და კიდევ რო რამე იყოს, კიდევ უფრო უმაღლესი, ისიც რა ვიცი, არ დაგვენანება მათთვის და აი კონკრეტულად დღევანდელი იუბილარისთვის. დიდი მადლობა. მე ისევ ამ წიგნს მინდა რომ დავუბრუნდე. საინტერესოა, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ არის გეგმები იმისა, რომ შეიძლება ეს სერია გაგრძელდეს და ბავშვებს მუდმივად ჰქონდეთ ახალი ისტორიები ამ ციყვების შესახებ. როგორ გეგმავთ? მართალია ჯერ ეს წიგნი არ არის ესე ოფიციალურად გაშვებული, ჩაშვებული გაყიდვაში, მაგრამ როგორია თქვენი სამომავლო გეგმები? იცით რა არის? ამ წიგნს დაყვა და ამ ტექსტს რაღაცა უცნაური ბედი. უკვე თარგმნილი არის
5 ენაზე ეს ტექსტი. ახლა აქ კი ქართული ინგლისურად ხო, იცით როგორი მომენტი არის, ეს იგი უკრაინაში გამოიცა მისი ელექტროვერსია, უკრაინელმა პოეტმა და საბავშვო ავტორმა ნატალია ტროხიმმა თარგმნა და გერმანულად, უკრაინულად, მერე გერმანულად თარგმნა გერმანიაში მოღვაწე ქართველმა პოეტმა ირმა შიოლაშვილმა და მისმა გერმანელმა მეუღლემ თარგმნელმა, რომელმაც ეს ტექსტი გადასცეს, ვთქვათ, გერმანელ გამომცემელს და იქ ალმანახში იბეჭდება და ვნახოთ, შეიძლება მისი სურვილია, რომ წიგნათაც გამოსცეს. უკრაინაში გამოიცა ელექტრონული წიგნი, ანუ არსებობს რაღაც ესეთი საიტი, პროგრამა ლინგახტი, საიდანაც თქვენ შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და მოისმინოთ უკრაინულად, ქართულად და ასევე ატვირთულია იქაც ინგლისურადაც და გერმანულადაც. ანუ კითხვა არის ესე გესმის აუდიო ჩანაწერი და თან ამ პროგრამით ეკრანზე უყურებ, აი შეგიძლია ეს წინადადებები თან დაინახო და თან ხმა ისმინო და ამ ენებზე ეს არის. ეხლა იტალიური თარგმანი მზადდება და რუსული თარგმანი არის, იმიტომ რომ ჩვენ მიუხედავად ამ ჩვენი დაძაბული პოლიტიკური და არასასიამოვნო მდგომარეობისა და ამ ოკუპირებულ რეჟიმში არსებობისა, მაინც რუსი მწერლები ხო რაღაცა გვეხმიანებიან. ერთი კრებული გამოიცა რამდენიმე წლის წინ პოსტსაბჭოთა ქართველი საბავშვო ავტორების ძალიან კარგი თარგმანებით, თვითონ მათ თავიანთი თანხებით ეს გააკეთეს. ამაში ჩვენი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, არ ჩარეულა და არც იქნებოდა უპრიანი რომ ჩარეულიყო და ეხლა კიდე მეორე კრებულზე მუშაობენ ისინი და ისე რომ რაღაცნაირად ხო გეუბნებით, აი თითქოს ჯერ წიგნი, აი ხანს გამოვიდა ეს წიგნი ბილინგვა და უკვე ჩვენ შეგვიძლია დაველაპარაკოთ, ვთქვათ, გამომცემლებს, გვაქვს ეს ტექსტები ინგლისურად გითხარით, მანანა მათიაშვილის თარგმანია, ძალიან მე მგონი რომ კარგი თარგმანია და ამას შეაფასებენ ჩვენი მკითხველები. მანამ თვითონ ბევრი იმუშავა ამ წიგნზე და მადლობა მას ამისთვის და ვნახოთ ერთი სიტყვით საშუალება იმისი არის, რომ გერმანელმა გამომცემელმა ისიც კი იფიქრა, რომ სამენოვანი ხო არ გააკეთოს წიგნი გერმანული, ინგლისური და ქართული. ვნახოთ ერთი სიტყვით, ეს არის მომავლის საქმე. მთავარია რომ ჩემი სურვილი არის, რომ ისტორია გაგრძელდეს და სერია თუ არა და ბევრი თუ არა, რამდენიმე წიგნი მაინც იყოს ამ პერსონაჟების მონაწილეობით. იულიამ ძალიან სახასიათო ტიპები შექმნა ამ ციყვების. ესეთი ორი კბილით საყვარელი ციყვები. საყვარელი ციყვებია ბობო და ბუბა. მინდა რომ ბავშვებმა შეიყვარონ ეს პერსონაჟები და ინტერესი ჰქონდეთ მათ და რაღაცა ის სიხარული, იცით რა, წიგნი რომელიც რაღაცა ის სიხარულს არ განგაცდევინებს, რაღაცნაირად გამართლებული არ არის. ხო, გამართლებული არ არის და მინდა რომ აი ჩვენი პირველ რიგში ეგ მინდა რომ მკითხველებს მოუტანოს რაღაცნაირად სიხარული და აი შეაყვაროს თავი და მე მოუნდეთ ამ მათთან ურთიერთობა, მომავალი ისტორიები თვითონაც შექმნან, გააგრძელონ და მეც რა თქმა უნდა გამამხნევონ ამისათვის. თავარია რომ ეს წიგნი მოხვდეს ჯერ პირველ რიგში ყველა ბავშვის ხელში. დიახ, ამისათვის უხერხული იქნება ჯერ ჩვენმა მეზობლებმა რომ წაიკითხონ ეს წიგნი და მერე ქართველებმა. ეს არის საბავშვო ქართველი მწერლის მიერ დაწერილი არჩეულებრივი ისტორია, რომელიც მე პირადად დიდი სურვილი მაქვს რომ ყველა ბავშვმა წაიკითხოს. დიდი მადლობა ქალბატონ მარიამ იმისთვის რომ ჩვენთან მოხდა პირველ რიგში ჩვენს ტელევიზიაში და ჩვენს არხზე ამ წიგნის პრეზენტაცია. მადლობა თქვენ ამისთვის, მადლობა ასევე სტუმრობისთვის. ჩვენს და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ საბავშვო მწერალი მარიამ ციკლაური. ახლა უნდა ვნახოთ მცირე ვიდეო რგოლი, რომელიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს ასახავს კორონავირუსთან დაკავშირებით. მალე მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით, ყურადღებით უყურეთ ვიდეო რგოლს და დაგველოდეთ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. კორონავირუსები. კორონავირუსები წარმოადგენენ ვირუსების ოჯახს, რომელთაც შეუძლიათ გამოიწვიონ როგორც ნაკლებად მძიმე დაავადება, მაგალითად, ჩვეულებრივი გაციება, ასევე უფრო მძიმე დაავადებები, მათ შორის მძიმე, მწვავე რესპირატორული სინდრომი. ახალი კორონავირუსი არის კორონავირუსების ახალი შტამი, რომლის იდენტიფიცირებაც ადრე ადამიანში არ მომხდარა. კორონავირუსი გადაეცემა ადამიანიდან ადამიანს, ძირითადად ინფიცირებულ ადამიანთან ახლო კონტაქტის შემდეგ. რეკომენდაციები ინფექციის გავრცელების თავიდან ასაცილებლად. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანებთან კონტაქტისაგან თავის არიდება.
ხელების ხშირი დაბანა, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ არსებობს პირდაპირი კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, ან იმ გარემოსთან, სადაც სიმპტომების მქონე პაციენტი იმყოფებოდა. ქუჩაში ცხოველებთან, ან და ფერმერებთან დაუცველი კონტაქტისაგან თავის არიდება. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანების მიერ ხველის ეტიკეტის დაცვა. რესპირატორული ინფექციის მქონე პაციენტმა გამოიყენოს ნიღაბი, მიმართოს ექიმს და მოუყვეს მოგზაურობის ისტორია. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით. ჩვენ გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ თებერვლის ბოლოს მსოფლიო იშვიათი დაავადებების დღეს აღნიშნავს. ამ თემაზე სასაუბრო ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მობრძანდა კოალიციის მოძრაობა ცვლილებებისთვის დამფუძნებელი ქალბატონი მაია შიშნიაშვილი. დილამშვიდობისა და დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. მადლობა თქვენ რომ აი ამ საკითხით დაინტერესდით. ქალბატონი მაია, იშვიათი დაავადებების დღეს ევროპული ორგანიზაცია უკვე დიდი ხანი აღნიშნავს. საინტერესო საქართველო როდის შეუერთდა დღის აღნიშვნას და შემდეგ ვისაუბროთ უკვე წელს როგორ აღინიშნება. იცით რა არის წინა პერიოდში არც ვიცი როგორ აღინიშნებოდა ხოლმე, აი მანამდე სანამ ჩვენ თვითონ რაღაცნაირად ალბათ არა იმ ფორმით ისეთი პომპეზურად წელსაც არ ვაპირებთ ძალიან პომპეზურად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრით ვაპირებთ აღნიშვნას მშობლები და მშობელთა ორგანიზაციები. აი ის ადამიანები, ვისაც იშვიათი დაავადების მქონე შვილები ყავს და ოჯახის წევრები. წელს მოხდა ესე, რომ აი მშობლების რამოდენიმე ორგანიზაცია გავერთიანდით და გადავწყვიტეთ ძალიან კარგი ექიმთა გუნდის მხარდაჭერით, რომელიც ამჯერად მედიკლაბში მუშაობენ გია მელიქიშვილი, ნაზი ტაბატაძე და მათი წახალისებით, სხვადასხვა ინფორმაციების მოწოდებით და რაღაცა გავერთიანდით რამოდენიმე სინდრომის მქონე ადამიანთა მშობლები და მოვიწვიეთ ძალიან საინტერესო ადამიანი უცხოეთიდან ანიმ იგნორანსე, რომელიც მუშაობს ძალიან დიდ კვლევით ორგანიზაციაში, რომელიც სამკურნალო საშუალებებს ეძებს იშვიათი დაავადების მქონე პაციენტებისთვის და მოვიწვიეთ ეს ადამიანი ჩვენთან დაგვთანხმდა, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ გარდა იმისა, რომ კვლევარია, მშობელთა ძალიან დიდი მხარდამჭერი და ადვოკატია ჩვენი თემების. გვეხმარება სხვადასხვა საქმის წინ წაწევაში, სხვადასხვა კვლევებში, ჩართულობაში და ასე შემდეგ.
და გადავწყვიტეთ ეს ადამიანი მოგვეწვია და გაგვეგო თუ რა არის ჩვენი სინდრომების კურნალობის თვალსაზრისით ახალი მსოფლიოში. იმიტომ რომ მე მაგალითად პირადად ლევანჩოს ჩემიშვილის სინდრომის შესახებ გავიგე 2008 წელს. ამ დროს ლევანჩო 3 წლის იყო და გავიგე რომ მაგალითად პირველი ეტაპის კვლევა და ეს ძირითადად ცხოველებში ტარდება ხოლმე. ძალიან კარგი შედეგით განკურნა, დასრულდა და განიკურნა ვირთხებში მიმდინარე კვლევა და პრაქტიკულად სრულად ალაგდა სინდრომი, აი საკმაოდ მძიმე სინდრომია, ძალიან მრავალი დარღვევით ვითარდება ჩვენ შემთხვევაში ეპილეფსია, განვითარების მძიმე დაყოვნება, მოტორული ფუნქციების დარღვევები, ძილის დარღვევები და უამრავი რიგი გამოვლინებები აქვს ჩვენ შემთხვევაში სინდრომს და ძალიან ბევრი სრულად განკურნება მოხდა სრულად განკურნება მოხდა. და ჩაგეკითხებით აქვე რატომ არ ხდება, მაშინ ეს ცდები ადამიანებს რატომ არ გადმოდის? აი ამის შემდეგ სულ ვიცოდი რომ ცხოველიდან ადამიანზე გადმოსვლას ან თავისი ფაზები აქვს, ეს არის ძალიან ადრეული ფაზა და აქედან იწყება უკვე მერე ადამიანების ძალიან მცირე ჯგუფში გადმოსვლა ამ კვლევის, შემდგომ ეს ჯგუფი ფართოვდება, მერე მიდის უსაფრთხოების დოზებზე და ამას ჭირდება მართლა წლები და ათეული წლები. და ჩვენ შემთხვევაშიც ასე მოხდა 2007 წელს იყო ეს კვლევა დასრულებული და ეხლა არის უკვე 2020 წელი. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ უკვე მრავალი მიმართულებით მიდის კვლევა, რომელიღაც კომპანია აკეთებს მაგალითად გენურ თერაპიაზე მუშაობს, ანუ გენის გასწორებას აკეთებს ორგანიზმში. რომელიღაც მუშაობს აი ამ გენით, რაც დააკლდა, რაც ცილაც დააკლდა ადამიანს, იმ ცილის გარედან მუდმივ შეტანაზე მუშაობს და ჩანაცვლებაზე. ბოდიში გაწყვეტინებთ, ეს იშვიათი დაავადებები შეიძლება განვიხილოთ როგორც გენეტიკური დაავადებები? უმეტეს შემთხვევაში ეს არის გენეტიკური დაავადებები. სულ არის აი იშვიათ დაავადებას ეძახიან არა კონკრეტული გენის რა დაავადება არის ან რა დარღვევა არის, ისე კი არა, არამედ რამდენად იშვიათად გვხვდება მოსახლეობაში და განისაზღვრებით ფორმულაც არის 1 ადამიანი 2000-ზე. ანუ 2000 ადამიანში თუ აქვს ერთ ადამიანს და კიდევ უფრო ნაკლებს, ესე იგი ეს არის იშვიათი დაავადება. აი ჩვენ შემთხვევაში ანგელმანის სინდრომის მაგალითზე რო ვილაპარაკოთ, 15000-დან 20000 ადამიანში ერთს აქვს მხოლოდ, ანუ კიდევ უფრო იშვიათია. და ასე ითვლება ეს დაავადებები და მთლიანობაში არის სულ დღემდე აღმოჩენილი 7000-მდე მსოფლიო მასშტაბით. საქართველოს სტატისტიკა ხომ არ იცით როგორია იშვიათ დაავადებების საქართველოს სტატისტიკა როგორია საერთოდ რადგან იშვიათია დაავადება, ამას ახლავს პრობლემები დიაგნოსტირებაშიც და შესაბამისად სტატისტიკაშიც. და არათუ დიაგნოზია პრობლემა, არამედ ასახვაც პრაქტიკულად არ ხდება. დღეს რო გამოითხოვოთ ინფორმაცია მაგალითად სტატისტიკის თვალსაზრისით, რამდენი ანგელმანის სინდრომის მქონე ადამიანია. არ არსებობს ესეთი სტატისტიკა არ არსებობს და მშობლები რაღაცნაირად ვახერხებთ ერთმანეთს დაუკავშირდეთ, მოვძებნოთ და მე თუ მაგალითად პირველად რო ჩამოვედი, ჩემი თავი მეგონა ერთადერთი, იმიტომ რომ იმ პერიოდში ვერავინ ვერ მოვძებნე. ჩვენ უცხოეთში, იმ პერიოდში უცხოეთში ვსწავლობდი და ბავშვიც იქ ყავდა წაყვანილი და იქ დაუდგინდა ეს სინდრომი, თორემ მანამდე ფიქრობდნენ რომ ეს არის ვერ დაადგინეს. სხვათა შორის არ მარტო საქართველოში, ამერიკაშიც ამბობდნენ რომ ეს არის გამოწვევა. უმეტეს შემთხვევაში უსვავენ ხან ცერებრული დამბლის დიაგნოზს, ხან აუტიზმის დიაგნოზს. მაგრამ ამის გამომწვევი თანხმდრა არის, იმიტომ რომ გამოვლინებები ამას იდენტური აქვს. გავს მოტორული დარღვევები აქვს, ქცევითი აშლობები აქვს, რომელიც ზუსტად ჯდება. ანუ აუტიზმს არ გამორიცხავს, მაგრამ
რა დგას ამის უკან, რა არის გამომწვევი. აქ შეიძლება აუტიზმი შეიძლება იყოს მეორადი დაავადება და უკან იმალებოდეს აბსოლუტურად სხვა. აი არც ვიფიქრებდით კვლევაზე და ეს არის პრობლემა ჩვენ დღევანდელ საქართველოში, რომ ხშირად დიაგნოზზე არ ვფიქრობთ, არა და დიაგნოზი ძალიან ბევრ ინფორმაციას გაწვდის. და კურნალობამდეც კი შეიძლება მივიდეთ ერთ დღესაც. აი სწორედ დიაგნოზზე მინდოდა რომ მეკითხა. მედიკოსები მაგალითად იმ დროსაც კი, როდესაც დაავადება ხშირი და კარგად ნაცნობია და უკვე მისი მკურნალობის მეთოდები არსებობს, აქაც კი ყოველთვის ვერ ახერხებენ ხოლმე სწორად დიაგნოზის დასმას და შემდეგ სწორად მკურნალობის წარმართვას და როდესაც დაავადება იშვიათია, ამ შემთხვევაში როგორ ხდება დიაგნოსტირება საქართველოში? ნუ ყველას არ აქვს შესაბამისად იმის შესაძლებლობა ეკონომიურად წავიდეს საზღვარგარეთ და უსვან სინდრომი. საქართველოში რა მდგომარეობა ამ მხრივ? იცით, აი თქვენ მიходით სწორედ იმ პრობლემასთან, რაც იშვიათ დაავადებებს განსაკუთრებით მწვავედ ახასიათებს და პრობლემურია. პირველი პრობლემა იწყება იქიდან, რომ რადგან იშვიათია, მედიკოსებიც ძალიან ნაკლებად იცნობენ ამ მდგომარეობას. შეიძლება თეორიულად იცნობდნენ, მაგრამ პრაქტიკაში რადგან ნანახი არ აქვთ, რთულია მათთვის ეჭვის მიტანა. შეიძლება საერთოდაც არ იცოდნენ. მე მიწევდა მაგალითად წლების წინ ახსნა საერთოდ ექიმებისთვის თუ რა დიაგნოზია თქვენ უხსნიდით ექიმს? მე ვუხსნიდი ხოლმე. ეხლა რამოდენიმე ძალიან ესეთი ცნობილი და კომპეტენტური ნევროპათოლოგის გარდა, რომელმაც უკვე იცოდნენ და მე ესეთი ბედნიერი ვიყავი, რომ ასეთ ადამიანს შევხვდი. გარდა ამისა, მე მოდის უკვე დიაგნოსტიკური სირთულეები. ჩვენ ლაბორატორიებში ბევრ შემთხვევაში რაღაცა ლაბორატორიები გაიხსნა საბედნიეროდ ბოლო პერიოდში გენეტიკური, თუმცა ჯერ კიდევ გამოწვევაა ძალიან ბევრი დაავადების დადგენა და კარგი ის არის, რომ კავშირები გაჩნდა მსოფლიოს სხვადასხვა ლაბორატორიებს შორის და ამიტომ შესაძლებელია აქ თუ ავიღებთ სინჯებს, უცხოეთში გაიგზავნოს და ანუ აღარ მოგვიწიოს სპეციალურად წასვლა დიაგნოსტირებისთვის. გაგზავნა არის შესაძლებელი. მე როდესაც დიაგნოზი გაქვს უკვე, აი ეხლა რა მოხდა ბოლო პერიოდში ჩვენ შემთხვევაში, მე ვახსენე რომ რამოდენიმე ოჯახი შევიკრიბეთ, თქო ეს არის CDKL5 საქართველო, დრავეს სინდრომის მქონე, მყიფე X ქრომოსომის მქონეთა ოჯახები შევიკრიბეთ და ერთ-ერთი სინდრომი CDKL5 აღმოჩნდა, რომ ამაზე უცხოეთში მუშაობენ და ძალიან ადრეული მკურნალობაც არის, ანუ ადრეული ეტაპია იმისა, რომ მკურნალობა დაიწყოს ამ ადამიანებისთვის და თითქმის ბოლო ფაზა არის აი ამ კვლევების, სანამ ფართო გაყიდვაში გამოვა ეს მედიკამენტი და სწორედ აი ამან რომ შევიკრიბეთ როგორც მშობლები, ასევე ექიმები, მე კავშირები გაჩნდა, ვიპოვეთ ჩვენი მეგობარი ექიმების ხარდაჭერით უცხოეთში, ხო? და გავიგეთ, რომ თურმე ეს მკურნალობები ადრეული ეტაპის არსებობს, მე კავშირები დავამყარეთ და აი ეს ანა ჩვენი სტუმარი სწორედ იყო ის, ვინც გვაპოვნინა მეგობარი ორგანიზაცია უცხოეთში, ამ შემთხვევაში პოლონეთი, სადაც მიდის ეს კვლევები, სამკურნალო ეტაპის კვლევები და აი ორი ადამიანი, ორი ბავშვი ჩაერთო ამ მკურნალობაში. ანუ ეს ხო არის ძალიან დიდი მიღწევა. ხო, შეიძლება სიხარული. უცებ ესე იფიქრო, რომ ნუ რა მოხდა ახლა სადღაც წახვედი იმ კურნალე, ეს არ არის რა მოხდა, ეს იყო სულ რაღაც თვეების წინ წარმოუდგენლად გვეჩვენებოდა და იყო ფანტასტიკის სფერო, რომ აი ფიქრობდი, რომ ისურვებდი შენთვის ჩუმად გულში, რომ აი რა მოხდება ერთ დღესაც ჩემი შვილისთვისაც იყო შესაძლებელი კურნალობა. აი ძალიან ბევრ მერწმუნე, ძალიან ბევრ მშობელს უნატრია, ვისაც შეზღუდული შესაძლებლობის შვილი ყავს და ხშირად ჩვენ თავსაც ვეუბნებით, რომ ნუ გაჩერდი ეს არც ისურვო, იმიტომ რომ დღეს ეს მდგომარეობა გვაქვს, ამ მდგომარეობას ესე უნდა მივხედო და მკურნალობა შეიძლება ოდესღაც იყოს, მაგრამ მოდი დავივიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ყოველ დღე აი ამ სრულით გაიღვიძო და ყოველი დღე დასრულდეს
იმით რომ ეს სურვილი არ გისრულდეს. მაგრამ აღმოჩნდა რომ თუ ისურვებ ერთ დღესაც შეიძლება მკურნალობაც ხელმისაწვდომი იყოს. ნუ ყოველ შემთხვევაში აი ესე მიდის საქმე ნელ-ნელა და გარკვეული დიაგნოზების შემთხვევაში ეს მკურნალობა დაწყებულია როგორც თქვენ აღნიშნეთ. ქალბატონო მაია, ბოდიში შეგაწყვეტინეთ დაასრულეთ. ანუ აი ამიტომ არის დიაგნოზი მნიშვნელოვანი, რომ თუ ჩვენ გვეცოდინება დიაგნოზი და თუ გავერთია ვილაპარაკებთ ხმამაღლა და შემოვიერთებთ ჩვენს ტკივილთან და ჩვენს საჭიროებებს ვაჩვენებთ და დავარწმუნებთ ექიმებს, კვლევარებს, ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს, პოლიტიკოსებს, იმიტომ რომ ზოგ ქვეყანაში მაგალითად რადგან იციან რომ იშვიათი დაავადება ესეთი ჯანდაცვის გამოწვევა დარითვლება, მთავრობები სპეციალურად ცალკე ფონდით აფინანსებენ, რომ არც ერთი ადამიანი არ გამოტოვონ და არ დატოვონ მკურნალობის განვითარებულ ქვეყნებში. განვითარებულ ქვეყნებში. ქალბატონო მაია, ჩვენი საუბარი ფაქტობრივად დრო გვეწურება, თუმცა მაინც მინდა გითხოთ, მე როგორც მივხვდი თქვენი საუბრიდან, მთავარი გამოწვევა არის დიაგნოსტიკა და შემდეგ უკვე მკურნალობა. თუმცა რა როლი აქვს ამ ყველაფერში საზოგადოებას? რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოების ჩართულობა? თქვენ ახსენეთ პოლიტიკოსები და გარკვეული ჯგუფები. მშობლები არიან ხოლმე გმირები, ესეთი ბავშვების მშობლები, იმიტომ რომ მათი უდიდესი ძალისხმევით იწყება ხოლმე ამ პრობლემის დაძვრა. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის, რომ ესე აქტიურად ხართ ჩართული არ მხოლოდ თქვენი შვილის, არამედ სხვისი შვილების მკურნალობის დაწყებაშიც და კიდევ ერთხელ მინდა გკითხოთ, რა როლი აქვს საზოგადოებას, რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ იმისთვის, რომ ის პრობლემები, რომლებიც ჩვენს გვერდით ადამიანებს აქვთ, მარტივად მოგვარდეს. მე ვფიქრობ, აი მოვდიოდი და სულ ფიქრობდი. იშვიათი დაავადება არ არის მაგალითად კორონავირუსი, რომელზეც თუნდაც ახლა თქვენ ეთერში ვისაუბრეთ და რაზეც მთელი საზოგადოების ყურადღებაა მიპყრობილი და რადგან რისკი მაღალია, რომ ერთი ადამიანი მეორეს გადაეცეს, ამიტომ ყველა მობილიზებულია და რაღაცას ცდილობს, რომ თვითონ თავისი კუთხით რაღაც გააკეთოს. და იშვიათი დაავადებები ასე არ არის, თითქოს ერთი ადამიანის პრობლემაა, მაგრამ მეორე მხრივ არავინ არ არის დაზღვეული ამ მდგომარეობისგან და ადამიანურობა საერთოდ მე მგონი ადამიანად ყოფა და ყოფნა სწორედ ამას გულისხმობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დღეს შენი პრობლემა არ იყოს, გვერდში ამოუდგე იმ ადამიანს, რომელიც ამ ტვირთით მოდის. იმ ბავშვს მიეხმარო და შეუწყო ხელი და იმ ოჯახს, რომელიც აი ამ გამორჩეული დაავადების თუ მდგომარეობის მქონე ბავშვს დის და თანაც ისე ზრდის, რომ აი ყოველი დღე არის უცნობი პრობლემური, რადგან არ ვიცით ამ მდგომარეობის შესახებ და ყოველი დღე გამოწვევა და მის გვერდით ემოციურად, ფსიქოლოგიურად ან თუნდაც ის პატარა ყოველდღიური პრობლემა თუ შეგიძლია შენ მოაგვარო აი ამ ბავშვისთვის და ოჯახისთვის, ეს უკვე თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა დახმარება და მხარდაჭერა თან ძალიან ადამიანური თითოეული ასეთი ადამიანისთვის. დიდი მადლობა ქალბატონო მაია, ეს დღეც სწორედ ამას ემსახურება, რომ საზოგადოების ცნობიერება ამაღლდეს და ჩვენი მეტი გვაქვს, რომ დღეს იქნება თუ ხვალ იქნება, ჩვენ შევძლებთ, რომ ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ. ჩვენს ტელემოყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ კოალიციის მოძრაობა ცვლილებებისთვის დამფუძნებელი მაია შიშნიაშვილი, ისტორიის მუზეუმი კი ქეთევან ბათიაშვილისა და თეონა პაიჭაძის ერთობლივ გამოფენას მასპინძლობს. ნახოთ ელენე ვადაჭკორიას სიუჟეტი და მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით დაგველოდეთ. ორი სრულიად განსხვავებული ხედვის, მსოფლ მხედველობის, ბიოგრაფიისა და სტილის მხატვრის შემოქმედებას პროფესიად ქცეული ერთი გზა და ერთი დაბადების დღე აერთიანებს. ექსპოზიციის სახელწოდებაც შესაბამისად შეირჩა რეისი 4 დეკემბერი. ერთი დაბადების დღის ირგვლივ შექმნილი 40-მდე ფერწერული ნამუშევარი ქეთი ბათიაშვილმა და თეონა პაიჭაძემ თბილისის ისტორიის მუზეუმში წარმოადგინეს.
გამოფენა სხვადასხვა თემატიკის ნამუშევრებთან ერთად 4 დეკემბრის თემაზე შექმნილ ტილოებსაც აერთიანებს. ეს 4 დეკემბერი. იდეამ სათაურის წამოვიდა თავდაპირველად სურვილი ერთობლივი გამოფენის გაკეთების და შემდეგ უკვე ეს რაღაცა თამთხვევი რა შეიძლება და ყოფილიყო ამოსავალი წერტილი ამ გამოფენისთვის, ის იყო ჩვენ ერთ დღეს დაბადებულები ვართ 4 დეკემბერს. ამიტომ ეს განსხვავებულობა და ის თამთხვევა ამ თარიღის რამდენად შეიძლება მრავალფეროვანი იყოს ადამიანი მიუხედავად ძალიან ბევრი მსგავსებისა, ეს იყო ჩვენთვის საინტერესო. მუზა არ ველოდები, მიყვარს მეტად პორტრეტის კეთება, თუმცა არც სტილი მაქვს რაღაცა განსაკუთრებული, ვფიქრობ უფრო სწორედ არ მარქმევ ამას არაფერს. რაც მეხატება ეპოს ხატა. პირველად გვაქვს ხა ერთად პერსონალური გამოფენა და მე დავდიოდი ქეთის გამოფენებზე, ქეთი დადიოდა ჩემ გამოფენებზე და სწორედ შარშან მაისში იყო თუ არ ვცდები ვენეციაში რაღაც ჯგუფურ გამოფენაში მოვხდით ერთად და იქ რომ მივდიოდით, მაშინ ვთქვით რომ მოდი 4 დეკემბერი. ეს არის ჩემი 4 დეკემბერი, ანუ ეს არის ჩემი რეისი 4 დეკემბერი. ანუ ეს მიზანია, მარტო რეისი არის ჩვენი ცხოვრება, ჩემი მიზანი, ჩემი და ქეთის ცხოვრება. რეისი 4 დეკემბერი ავტორების მიზნებს, იდეების თანხვედრასა და დაპირისპირებას აერთიანებს. ექსპოზიცია თბილისის ისტორიის მუზეუმში 10 მარტამდე დარჩება. დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში და შემოგვიერთდა განთიადის ბოლოს სტუმარი, პრაქტიკოსი გეშტალთერაპევტი ლიკა წერეთელი და ჩვენი საუბრის თემა არის ძალიან საინტერესო, ეს გახლავთ შეძენილი უსუსურობის სინდრომი. დილამშვიდობისა ქალბატონო ლიკა და დიდი მადლობა ასეთ საინტერესო თემაზე, რომ შეაჩერეთ დღევანდელი საუბარი. დიდი მადლობა რუსუდან მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს. უსუსურობის სინდრომი. ანუ უსუსურობის განცდა ყველა ადამიანს ქონია ცხოვრებაში ალბათ, გარკვეული წარუმატებელი მცდელობების შემდეგ, თუმცა როდის იქცევა ეს განცდა სინდრომად, აი ეს არის ჩემი კითხვა. ეს მართლა ძალიან საინტერესო თემაა და გარკვეულწილად ალბათ შეიძლება მოვიაზროთ როგორც გაგრძელება ჩვენი წინა შეხვედრის, სადაც ჩიხურ მდგომარეობებზე იყო საუბარი, გარკვეული მიმართულებითა და გარკვეული სპეციფიკით ცოტა სხვა ფაქტორების გათვალისწინებით შეიძლება მოვიაზროთ როგორც იმ თემის გაგრძელება გარკვეულ ჭრილში. რას უკავშირდება შეძენილი ან დასწავლილი, როგორც ამას ეძახიან, უსუსურობის სინდრომი. ეს დაკავშირებული არის ინდივიდის, ამ შემთხვევაში ადამიანებზე გვაქვს საუბარი, ადამიანის ძალიან დაბალ აქტიურობასთან, მის სურვილის ფაქტიურად უქონლობასთან, რომ მან თავისი აქტიური ქმედებით, ჩარევით შეცვალოს ის გარემოებები, მდგომარეობები, მოვლენები, პირობები, რომელიც მის გარშემოა და რომელშიც ის არის მოხვედრილი, რადგანაც მას ის განცდა აქვს, რომ ეს ქმედებები სულ ტყუილა უბრალო იქნება, რომ ის მაინც არაფერს არ შეცვლის. მაინც არაფერი გამომივა. მაინც არაფერი გამოვა და რაც ყველაზე მთავარია, ეს მხოლოდ განცდისეულად კი არა აქვს, ეს მას უკვე გამოცდილებაში აქვს. რაც ნიშნავს, რომ მან უკვე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, 10ჯერ სცადა და არაფერი გამოვიდა, თქვენ ხომ იცით ეს რამდენად საშიში რამ არის, იმიტომ რომ ასეთი როდესაც მდგომარეობა და გარემოებები ასე ვითარდება, რომ გამოცდილებაშია მრავალჯერ ასეთი რამ უშედეგო მცდელობები. ეს შეიძლება უკვე გადავიდეს განწყობაში, ფიქსირებულ განწყობაში და ადამიანი გაჩერდეს უბრალოდ არაფერი არ გამომდის. და რამდენად საშიშია ეს შეძენილი უსუსურობის სინდრომი. ამაზე ჩემი აზრით მეტყველებს ძალიან ხატოვნად და კარგად ის ექსპერიმენტი, რომელიც ჩატარებული იყო, რომლის საშუალებითაც ფაქტობრივად მოხდა ამ სინდრომის გამოყოფა და სახელის დარქმევა. ეს ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი იყო. ერთი შეხედვით ეს არის საინტერესო უფრო მეცნიერებისთვის და ბიჰევიორისტებისთვის. ეს ჩატარდა 1967 წელს ამერიკელმა ფსიქოლოგებმა ჩაატარეს ეს, სელიგმანმა და მაიერმა.
ძაღლებზე, როგორც აი ფიზიოლოგი პავლოვი ატარებდა ძაღლებზე ექსპერიმენტებს, ზუსტად ასევე ამათ ჩაატარეს და ძალიან მარტივად სულ რამდენიმე წინადადებაში შეიძლება გადმოვცეთ ეს ექსპერიმენტი. ძაღლები იყო სამ ჯგუფად დაყოფილი, მათ შორის ერთი იყო საკონტროლო, მესამე და ეს პირველი ორი ჯგუფი მოათავსეს დახშულ სივრცეებში. ორივე სივრცეს მიეწოდებოდა ძალიან ისეთი არასასიამოვნო იმპულსები, გამაღიზიანებლები, დენის, ელექტროდენის იმპულსების სახით, განსხვავება იყო მხოლოდ ერთ ფაქტორში. პირველ სივრცეში ძაღლებს ჰქონდათ ამის რეგულირების საშუალება, იქ იყო სპეციალური პანელები, რომლის დაჭერის შემთხვევაშიც ძაღლი წყვეტდა აი ამ იმპულსების შემოსვლას. მეორე ჯგუფს ასეთი პანელები სივრცეში არ ჰქონდათ. მათ არ ჰქონდათ შესაძლებლობა ამ მდგომარეობის მართვის. გარკვეული პერიოდის შემდეგ ხელოვნურად ეს იყო ხელოვნურად შექმნილი სიტუაცია. გარკვეული პერიოდის შემდეგ ორივე ჯგუფი მოათავსეს ისეთ სივრცეში, სადაც ასევე მიეწოდებოდათ მსგავსი იმპულსები, იმ განსხვავებით, რომ იქ არ იყო პანელები მარეგულირებელი, მაგრამ სამაგიეროდ იყო საშუალება სრულიად მცირე ბარიერის გადალახვის შემთხვევაში ამ სივრციდან გასვლის. და მოხდა რა? საინტერესოა რომელმა ჯგუფმა დააღწია თავი. პირველმა ჯგუფმა, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივად დააღწია თავი, ისინი უბრალოდ გავიდნენ ამ დახშული სივრციდან. მეორე ჯგუფმა ვერც კი აღიქვა ეს შესაძლებლობა. მეორე ჯგუფი ის ძაღლები არიან, რომლებსაც არ ჰქონდათ თავის დროზე ამის შეჩერების საშუალება და ისინი ფაქტობრივად ასკდებოდნენ ჯერ კედლებს, შემდეგ ძალიან საცუდავი ყმუილით დაეშვნენ იატაკზე და იქ იყვნენ და აგრძელებდნენ აი ამ მდგომარეობაში ყოფნას. ეს არის რაღაც საოცრება, რომ მათ ვერც კი აღიქვეს შესაძლებლობა ამ მდგომარეობის შეცვლის. ეს არის, ეხლა ჩემ მიუხედავად იმისა, იცით, რომ ეს ძაღლები ძალიან საცუდავი ორგანიზაცია წარმომიდგენია ნამდვილად და როგორც რეაგირება ექნებოდა ამ რა თქმა უნდა და ეს რა თქმა უნდა, როგორც მეკითხარით, უფრო ქცევების რეგულირების და შესწავლის ამბავია, მაგრამ როგორც გეშტალტ თერაპევტისთვის, ეხლა გეშტალტ თერაპია შედარებით უფრო შორს არის აქედან, ჩვენ უფრო სხვა ამბებზე გვაქვს აქცენტი გაკეთებული და კონკრეტულად გაცნობიერებაზე და ჩვენ ძალიან გვიყვარს მეტაფორებით საუბარი და აი ეს ბოლო სურათი ჩემთვის არის იმდენად მეტაფორული როგორც გეშტალტ თერაპევტისთვის, რომელიც წარმოაჩენს ამ სინდრომის საშიშროებას, რა მდგომარეობაში შეგვიძლია ჩავვარდეთ, როდესაც ისე განვითარდება მოვლენები, ისე ვართ ასე ვთქვათ, ისეთ მდგომარეობაში ვართ მოქცეულები, რომ ვერც კი აღვიქვამთ იმ შესაძლებლობას, რომელიც გვეძლევა. ვასკდებით კედლებს, იატაკზე ვეშვებით, აი ეს ჩემთვის ძალიან დიდი მეტაფორული სურათი არის იმისა, რა მდგომარეობაში შეიძლება ჩავარდეს ადამიანი. და აქედან გამომდინარე, ეს საშიში სინდრომი ჩვენ შეგვიძლია შევიტყოთ ყველგან, დავინახოთ ფაქტობრივად ყველგან, დაწყებული ბავშვების აღზრდიდან ძალიან ხშირად გამოვუმუშავებთ ჩვენ ბავშვებს ამ სინდრომს და დამთავრებული ცოტა მიჭირს დაკავშირება ბავშვების აღზრდასა და ამ სინდრომის გამომუშავებას. ნახეთ როგორი ეს კომფორტული გარემოს შექმნა. არა, ნახეთ შეიძლება რომ იყოს. არა, ნახეთ როგორი რაღაცა არის. ეს არის მაგალითად ძალიან ხშირად გაგიგიათ ბავშვისგან. მე ვალაგებ და ვალაგებ ჩემ ოთახს, მაგრამ დედა მაინც კმაყოფილი არ არის. რამდენჯერ მისწავლია თავი დამიკლია გაკვეთილისთვის, მაგრამ მასწავლებელი მაღალნიშანს მაინც არ მიწერს. ეს არის ის ფაქტორები, რომლებსაც ჩვენ ვუქმნით ჩვენ შვილებს, იმისთვის რომ მათ გამოუმუშავდეთ აი ეს უსუსურობის სინდრომი და ძალიან ხშირად ჩვენ ვეუბნებით, რა თქმა უნდა, ყველა მშობელს უნდა, მე მინდა რომ შენ გაიზარდო დამოუკიდებელი, ლაღი, ისეთი გაწონასწორებული ადამიანი, გადაწყვეტილებების მიმღები, მაგრამ აი ეხლა შენ უნდა იყო დამჯერი, მორჩილი, მშვიდი და ჩუმი. პარადოქსია. არ გამოვა.
არ გამოვა დამჯერი მურჩილი მშვიდი და ჩუმი ვერ გაიზრდება ისეთ ადამიანად. ჩვენ თუ ამას არ გამოუმუშავებთ, არ გავაცნობიერებინებთ ბავშვს ბევრ რაღაცას. აი როგორ ხდება გამომუშავება, როდის ერთვება უკვე გეშტალტ თერაპევტი, როდის არის მისი ჩართულობა აუცილებელი? გამომუშავება ჩვენი კომპეტენცია სად მთავრდება როგორც მშობლების? გამომუშავება არის ის, რომ თუნდაც ბავშვმა, ნახეთ, რაღაცა ვერ გააკეთოს მთლად ისეთ დონეზე, რომელიც მშობელს უნდა, მაინც რაღაცაში შევაგოთ. უთხრათ, რომ ამჯერად უკეთესად გამოგივიდა, თუნდაც. და აი ეს და ეს რომ გაითვალისწინო, სულ მთლად გადასარევად იქნება. იგივე მასწავლებლები ნახონ, თუ კი შედარებით უკეთესად გააკეთა ბავშვმა ვიდრე წინაზე, არ შეეშინდეთ. აუმაღლონ ცოტა ნიშანი. მერე რა რომ ეს არ არის მთლად იმ დონეზე, მაგრამ მოტივაცია მისცენ, არ ჩაუყარონ ადამიანს წყალში ის, რაც მან უკვე გააკეთა. გარდა მაგისა, მე ძალიან ბევრი მშობლისგან გამიგია, როგორ უნდა შევაქო ბავშვი, მას ხო თავში აუვარდება. არ აუვარდება. თქვენ თუ სწორედ იმოქმედებთ, არავითარ შემთხვევაში არ აუვარდება, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ასეთ ბავშვებს ვზრდით, შემდეგ გამოგვდის, ნახეთ როგორი რაღაცა, შემდეგ ჩვენ გამოგვდის ისეთი საზოგადოება, ზრდასრული გამოგვდის ასეთი, რომელსაც არ სწამს საკუთარი თავის, მაგრამ გარდა იმისა, რომ კონკრეტული ადამიანები ყავს ასეთი, ძალიან ხშირად ჩვენ გამოგვდის მერე საზოგადოება, მით უმეტეს თუ კი ფონი გვიწყობს ხელს და ჩვენ შემთხვევაში დამეთანხმეთ, რომ ჩამოშლილი ფონი ძალიან გვიწყობს ხელს ამაში, რომ საზოგადოება, როგორც სახელმწიფოებრივი ერთეულიც, საკუთარ თავს აღიქვამს უსუსურად. ისინი ამბობენ, რომ როგორ ჩვენზე ნუ თუ დამოკიდებულია ჩვენი ქვეყნის განვითარება. არა მარტო უკვე საკუთარი ცხოვრების განვითარება და საკუთარ ცხოვრებაში ცვლილებების შეტანა, არამედ ქვეყნის და საზოგადოების განვითარება და მის ცხოვრებაში და მის ყოფაში ჩვენ ვიღებთ უნარო საზოგადოებას, და ჩვენ ვიღებთ საბოლოო ჯამში ძალიან უნარო საზოგადოებას და უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ამის გაცნობიერება, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის გეშტალტ თერაპია ამბობს, სანამ შენ რამე გაგიცნობიერებია, ის გმართავს შენ. როგორც კი შენ რაღაცას აცნობიერებ, უკვე შენ მართავ იმას. საინტერესოა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ თუ ამას გავაცნობიერებთ, ჩვენ შეგვეძლება რომ ვმართოთ ეს სიტუაცია, შევძლებთ რომ გამოვიმუშავებთ, გვაქვს იმის შეგრძნება რომ რაღაცაში უნაროები ვართ, რაღაცა არ გვეძლევა ისე მარტივად. კი ბატონო, როგორ უნდა გამოვიმუშაოთ? აი, ყველას გვინდა ალბათ, რომ როდესაც აღმოვაჩინოთ საკუთარ თავში უსუსურობას, არ მინდა რომ ვიყო უსუსური, მინდა რომ ვიყო ძლიერი, მაგრამ არ ვიცი ეს როგორ გავაკეთო. არ ვიცით როგორ გავაკეთო. ჯერ ეს ერთი სწორედ ეს არის, რომ ეს ჩვენი უსუსურობა თქვენ თუ დააკვირდებით, ნახავთ რომ ეხება განსაკუთრებით რაღაცა ერთ საკითხს. შეუძლებელია რომ ადამიანი თავისი ცხოვრების ყველა სფეროში იყოს ერთნაირად უსუსური. ეს მაშინ ის უკვე ცოცხალი აღარ არის, ხო? აქედან გამომდინარე. რაღაცა ერთ სფეროს ეხება თუნდაც. შეიძლება ორს, მაგრამ ყველაფერში ერთნაირად უსუსური ვერ იქნება. აუცილებლად მონახოს ის სფერო, რაშიც კარგია. ჩვენ ყოველთვის გეშტალტ თერაპევტები ვამბობთ, დაეყრდენი იმას, რაც გაქვს. როგორიც ხარ, რაში ხარ კარგი? ჯერ გამოადიფერენცირე ის, რაში ხარ მაგარი? დაეყრდენი იმას და იქიდან დაიწყე შენი სვლა. იქიდან დაიწყე ეს ცვლილებები, რაც შემოსატანი არის შენში. ხანდახან ეს მომენტები შეიძლება დააყრდნოთ თუნდაც ხანდახან სრულიად აბსურდული შეიძლება მოგეჩვენოთ, მაგრამ სრულიად ჩვეულებრივ თქვენს ყოველდღიურ მოქმედებებს. საკმარისი არის იყოს სამი პარამეტრი. მე მინდა რაღაცის გაკეთება, მე ამას ვაკეთებ და გამომივიდა. სულ ერთია ეს, შეიძლება იყოს ჭურჭლის გარეცხიდან დაწყებული, წიგნის წაკითხვით თუ რაღაცის სწავლით დამთავრებული. საკუთარ თავს უნდა დავაჯეროთ, რომ ეს კარგად გამოვიდეს. ეს გამომივიდა, მე თუ მივედი, საჭიროება იყო და მქონდა სურვილი, იქ არ ვიცი მე, სახლის დალაგების, გავაკეთე სურვილი, ქმედება და შედეგი. აი ეს პლუსში ჩაიწერეთ, რაც შეიძლება ბევრი პლუსები ჩაიწერეთ ამ შემთხვევაში და ნახეთ რომ თქვენ მართლაც ბევრი რამე გამოგდით.
თუნდაც ესეც შეიძლება რომ გააკეთოთ. თუ სხვა ვერაფერს აკეთებ, თუმცა გეშტალტ თერაპიულ თუ სხვაგვარად ვერ შველით საკუთარ თავს. თუმცა ვთქვათ, გეშტალტ თერაპევტთან ურთიერთობა და მისი მუშაობა იქნება აუცილებლად იმაზე დაყრდნობით, რაც თქვენ კარგად გამოგდით ცხოვრებაში. და აუცილებლად შედეგიანი, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, მიხვდება თუნდაც ჩვენი საუბრით, რომ ეს არის ყოველთვის ძალიან შედეგიანი გეშტალტ თერაპევტთან საუბარი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონ ლიკა, ჩვენი დრო ფაქტობრივად ამოიწურა და ისევ საუბრის დასაწყისში როგორც აღნიშნეთ და გაიხსენეთ, არ არსებობს ჩიხური მდგომარეობა, ასე რომ ადამიანი, რომელსაც ეს სინდრომი აქვს, აუცილებლად მხოლოდ მისი სურვილით შეუძლია რომ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს. პრაქტიკოსი გეშტალტ თერაპევტი ლიკა წერეთელი იყო განთიადის ბოლოს სტუმარი, მე კი ხვალამდე გამშვიდობებით, კარგად ვდანდებოდეთ, ნახვამდის.